Странно. Американцы то же самое делают. Держите. Я тоже с удовольствием потанцую. ტაქსიც ეხლავე იქნება. ტაქსიც ეხლავე იქნება. ესე რა მოდიხარ ქალბატონო მაია, ა? ხო, რა ვიცი. მაგრამ გაგიჟდება კაცი, იმ კაცს როგორ გაყევი ცოლად, ა? ხო, პატარა ვიყავი უჭკუო. აი ესე, კაცს ამისთანა ცოლი ყავს, თვითონ ბოზდებში დაძვრება რა. ტაქსი! ტაქსი! Mister! Hotel Paradise. Go, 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 go. Go, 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 go. აი, ღვთაება. აბა დროზე ეხლა სასტუმროში წავიდე და შენ გზაში მომიყვები, მერე სად და როგორ აიღე ეს. ხო, წავიდე. წამო. Уходят. А ну быстро. Господи, да как вы мне надоели, а? მედან. მედან, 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 მედან. კაი, რა ზიაზასურია. ცოტა ხანი ვიცი უკვე. შენა ბიჭო. თავი ჩვენ სოჩაში ხომ არა გონია. გნაც! ნაც შუტარა ელი. გნაც. აი მომისმინე ეხლა. I want taxi, you know? No rickshaw, taxi, taxi, car, car. აჰა, წავატანე. ო, of course, oh, of course, of course, მაგრამ რა გვინდა ეს ტაქსი, ტაქსი? რა გჭირს რა? დროზე, დროზე, დროზე. Thank you for. ძაცურენ, ძაცურენ. ძაცურენ. წარმოგიდგენიათ ქართველებმა ტაქსი დამისაკაცეს. ვა, შენა? ბანონს ადმინისტრატორი ვეკონები. ჰა? ჰა, რუსები, რუსები. გვიჩიდე. აჯა? გასაღები ხო ჯეთ. მერე ჩემგან რა უნდა? მე რა ადმინისტრატორი ხარ. Не, это мой прапрадедушка был администратор. ჩიუ ადმინისტრატორი შენა ხარ. This is crazy Indian, Indian. შენ მაგათ ენაზე ნო ოპლე ბიჭო. ე, მე მაგათ ენაზე რას ვუგუმობ? მე ჩემს собственный груზინულზე ვლაპარაკობ. Ребят, я не понял. Crazy, crazy, crazy. Спасибо. Thank you, thank you. წავატანე. არა დებილ ხოჭეს აი. Странный у них английский акцент. Не похоже на американцев. Да у вас я тоже смотрю, акцент не московский. Ну да. Тетя у меня из Ашхабада. ძაძა სურენ, ძაძა სურენ. ისე ეს რუსი ქალები ჩერესჩურ მაგრები ხო არიან, ა? ტუტუც. ჰა. სომეხ ქალები ჯობიან. ხო? შენ ბიბლია წაგიკითხავს? განიშნა. მერე არ გახსოვს იქ რომ თვალი რომ მირბის გარბის, უნდა ამოიღო გადაგდო. ე. მაშ? Надо что-то придумать. А то, зная грузин, они весь месяц могут кутить. А про свою царицу потом вспомнят. Вы видели? У них целый ящик выпивки. Чачу, наверное, привезли. Ну, что-нибудь придумать надо. Давайте, думайте. А я пойду в гостиницу, переоденусь и спущусь к бассейну. Да куда ты прешь? Ну вот направо, вот сюда, наверх, вот так. Ну руку подними чуть-чуть. Хороший мальчик. მე დაბლა დავდგე ყუთი და ზევით ვიყურებ და ციდანაც ჩამოვარდა ჩემი ყუთი. თუ ესე არ მოკვდათ ის ბანანები, ჩავაბანე. მოიცა, იდიოტო. რა? შეხედე. შეხედე, ამან შეხედე. მცირე, ნამდვილია? უნამდვილესი. და მაინც რა რამდენი იქნება ბატონო, რამდენი? 5 მილიონი ევრო. შენ რა იცი? მე ხო სანამ მინისტრი გავხდებოდი ბანკში ვმუშაობდი. მართლა ბატონო გოგო, მე არ ვიცოდი რად მუშაობდი? კომკავშირის მდივანი. სად არის ჩემი ცოლი? სად, ჰა? სად არის? მაგან ქართული არ იცის. მართლა? რატო არ იცი ქართული? რატო? ბატონო, ტაქსი მაგიტო გამოიძახეთ? ხო, გრიშა, ხო, ეხლა დროზე უნდა ავახვიოთ აქედან. აუ, კარგი რა უნდა ავახვიოთ? ეხლა არ ჩამოვფრინდით? ტვინი გამწრია, ღვთაება. შენ როგორ ფიქრობ, ამ ფულის პატრონი არ დაგვიწყებს ძებნა? მაშინ უთხრათ რომ თუ გვიპოვო ბოდიში მეც აღარ ვიზამთ. ხო და 5 მილიონი ევრო უკან დაუბრუნოთ იდიოტო. ხო, მაშინ უთხრათ თუ დავხარჯეთ. ბევრი ბანანები ვიყიდეთ. ხო, ოჯახი, ოჯახი. იქნებ ვერ გვიპოვნენ. და რომ გვიპოვნონ? მაშინ შევწხვებით ძალიან. Fuck you, opposition. აი, წავედი, წავედი. დავიღუპე? რატო? რატო? ეს სადაც ვერ წავალ. ჩვენ ხომ აქ საიდუმლო საქმისთვის ვართ ჩამოსულები. Придумал. Нам надо атаковать. Господи, что на вас? Это на Олимпиаде раздали в Турине. А вы там в качестве кого? Синхронное плавание? Лариса Ивановна, вы должны войти в контакт. რას ხედი? გეტყვით. ქეთევან წამებული, ხო გაგიგიათ? კი, როგორ არა? ისე რა. ხო. ის დედოფალი არ არის, ქრისტიანობას არ მიიღებდა რომ მოკლეს. ხო? ხო. კინოში მაქვს ნანახი. როდესაც ქეთევან დედოფალი მოკლეს, პორტუგალიელმა მისიონერებმა მისი ნეშტი მოიპარეს. რა. და ინდოეთში დაკრძალეს. იცოდი? ხო. შევიკითხე. სკოლაში მასწავლეს, მე სულ ხუთიანები მყავდა ისტორიაში, სულ. აუ, გრიშა, რა მაგარი ხარ? მართლა? ხო. მოკლედ, როდესაც ქეთევან დედოფალი მოკლეს, მისი ნეშტი დაკრძალეს სადღაც აქ, გოაში, დეგრასის მონასტერში. და ეხლა ჩვენ ის უნდა ვიპოვოთ და დავაბრუნოთ საქართველოში. Что? Министр занят. Надо брать заместителя. У меня есть план. Вы должны стать проституткой. Кем? Проституткой. Надо, Лариса Ивановна, для дела надо, для Родины надо, для великой России надо. Вы меня неправильно поняли. Вы всего лишь должны стать представительницей клуба Онданкор. რა გაცინე? რას ხედავ აქ სასაცილოს, იდიოტო? რას არა, ვის? ვის ხედავ აქ სასაცილოს? თქვენ. რა? ხო კითხეთ ჯერ კიდევ აეროპორტში, რომ რისთვის მივდივართ ინდოეთში თქო. იქვე რო გეთქვათ, ვიქნებოდი ეხლა ჩემს საყვარელ კლეოპატრასთან რა. ქეთევან წამებულის ნეშტი რამდენიმე წლის წინ ჩვენმა საპატრიარქომ უკვე გადმოასვენა საქართველოში და დაკრძალეს მისი სახელობის ეკლესიაში თბილისში, ავჭალაში. მართლა? და შენ რა იცი? მე ქეთევანის ფანი ვარ ბავშვობიდან. მის დაკრძალვაზეც ვიყავი. ის ეკლესიაც ჩემს გვერდით არის ავჭალაში. გამოდის რომ ტყუილად ვიფრინე ამდენი? ტყუილად რატო ბანანები ხო ვიპოვე, ბანანები. Yes, please. Hi. Hi. ანი, დასვი სტუმრები გენაცვალ. დასვი. Taxi. Very good. Possible? All right. Yes. Taxi. Good taxi. ტაქსი. კარგი, გადით თქვენ და გამოვალთ. გადი. ოკეი. ხედავთ ბატონო გოგა, ქართული ესმით. No, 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 რა no.